პრემიერ-მინისტრი ყავდათ მამუკა ბახტაძე, რომელმაც ნაციონალურ მოძრაობას შეწირა 20,000 ლარი. ჯერ საიდანაც ციდან ჩამოვარდა, მერე საერთოდ აორთქლდა. რა ის პოლიტიკური მდგენელი ამ კაცს ჰქონდა და რა საერთოდ რა შუაში იყო პოლიტიკასთან. ნათელა თურნავა, რომელიც აი მთავარი ფინანსური მაქინატორი და კორუმპირებული ქალია დღეს და ფაქტობრივად ბიძინა ივანიშვილის და ჩხარტიშვილის ჯიბის პოლიტიკოსად გადაიქცა. ამ ქალბატონმა ნაციონალურ მოძრაობას იგივე 2012 წელს 35,000 ლარი შესწირა. ბექა ოდიშარიამ 35,000 ლარი შეწირა ნაციონალურ მოძრაობას. სადღეგრძელოებს სვამდა იმ ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირების და ასე შემდეგ. დაიბარეთ ეს კაცი, რატო შეწირა ნაციონალურ მოძრაობას 35,000 ლარი? დღეს იძახის, რომ სისხლიანი ცხაწელია. მოიცა, მინისტრი რო ყავთ სონგულაშვილი და 7,000 ლარი აქვს ნაციონალურ მოძრაობისთვის შეწირული მინისტრი და პარლამენტარი და ძმები, ესე იგი, აღზევებულები როა. დააძალა ვინმე? ძალით მიეთა იმეს, მოყევი, ვინ იყო ეს ხალხი? ოჩა ენუქიძე მაგალითად, ხო? ზარგუას ვოიაჟების ერთ-ერთი ანტიგმერი ფაქტობრივად ჯერი კაცობაში ჩაიჭრა ჩემი აზრით, რაღაცას დარბოდა შორტიკებით და იმით ჭყალებში და რაღაც ფლოსტებით ზარგუა ჩხუბობდა, ბიჭი იჭიმებოდა, ყველა ჩხუბიდან დაუთხდა. ეს კაცი გოჩა ენუქიძე 2012 წელს ნაციონალურ მოძრაობაში და 60,000 ლარი არ აქვს შეწირული ნაციონალურ მოძრაობისთვის, ის? ვიც წესიერია და მართლა ღირებულებით წინა ხელისუფლების დროსაც იმსახურა და ხვალას უნდა რომ ქვეყანას იმსახუროს, ანუ მარტო ისინი არიან ცუდები? ნათელა თურნავა კარგია, ეხლა 2012 წელს თუ 35,000 ლარი დაგვიჭოთ ეხლა თვალე